შეიქმნა ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი ორგანიზაცია დაახლოებით შეიქმნა 3 თვის წინ, ერთად შევიდა თავისუფალი სტუდენტები და პროტესტი გამოცხადა საქართველოს შექმნილ სიტუაციას, ცნობილი კადრების ციხესთან დაკავშირებით, მაგრამ მთავარი მიზეზი იყო უნივერსიტეტში დაგროვებული შიდა საუნივერსიტეტო პრობლემები, მაგალითად პარტიული სამართლის ორგანოების პარტიული კონფლიქტები და რასწავლის სწავლების დაბალი და ჩვენ ვფიქრობთ ეს ყველა სტუდენტს უნდა აწუხებდეს და ამიტომ გავერთიანდით. რაც შეეხება ჩვენ გეგმებს, რა გეგმებს მოვაც, ჩვენ ერთად ჩვენ გეგმებს დაახორციელებს რამოდენიმე პროექტს, კიდევ დაგეგმილი გვაქვს, ჩვენ გვაქვს ძირითადად ლიბერალური გზა მაქვს მოქმედების არჩეული და აღმოსავლეთ და რადიკალური გრუპი, ჩვენ მზად ვართ მოლაპარაკებისთვის სხვა ჯგუფებთან და ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ უნივერსიტეტი გახდეს თავისუფალი დამოუკიდებელი და იგი ემსახურებოდეს სტუდენტებს და არა კონკრეტული პირებს თუ რაღაც პარტიების ბიზნესს. რამიზმით შეიქმნა ჩვენი ორგანიზაცია. ჩვენი ორგანიზაცია აქტიური თამაშ ჩემპიონატს ორგანიზებს საქართველოში ბალბუნებისათვის, მათთვის ცხოვრების განმანათლებლობისათვის და ასევე ქუთაისში ანუ რადგენები გვაქვს მომავალში. ჩვენ დემოთ სხვა პროექტებს, ანუ რაც გავახორციელებთ იმას დაკავშირებით, რომ გავაფერვალი მოდები ჩატარებას, თქვა საერთო ლექციების სხვა აქტუალური თემებს ვერც აუცილებელი აკუტაიში და არის სრულის ნოტების სადის ჩაერთონ ამ აქტიონებში და გულისხმებში, ასევე სხვა კვირეულების მოწყობა, იქნება ეს ანდერების კვირეული გარემოს დაცვა და სხვა სხვა თეატრალური და კულტურული ორიზები. Thank you.